Დაგამშვიდობის მეგობრებო, ეს არის გადაცემა მარილი გემოვნებით, ისევ სტუმრად ვარ თქვენთან და დღეს ჩვენი სტუმარი არის მირზა მოდებაძე. როგორ ახარ? მოგესალმები დიმუ. მირზა არის მომღერალი, არის კიდევ ვიხარ, მომღერლის გარდა. მომღერლის გარდა ვარ ბუნებად სარგებელი, ეგრეთ წოდებული ბიორესურსების მენეჯმენტის მაგისტრი. Wow, what? ეს სერიოზული ადამიანი ყავს სტუმრად, ძალიან კარგი და რას გულისხმობს ეს თემა? ეს გულისხმობს გარემოს, ასე ვთქვათ, დაცვას, როგორც ფლორის, ასევე ფაუნის. და კულინარიასთან როგორი ურთიერთობა? კულინარიასთან საკმაოდ კარგი ურთიერთობა მაქვს. ვერ დავიკვეხნი, რომ ძალიან მაგარი კულინარი ვარ, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ბევრი მეგობარი მყავს, სხვადასხვა ობიექტის, ესე ვთქვათ, შეფები, ზოგი მზარეულები. ისინი ცდილობენ ხოლმე, რომ გამიზიარონ თავიანთი გამოცდილება და რამოდენიმე საინტერესო კერს ვამზადებ, განსაკუთრებით მიყვარს თევზეული და ძალიან გამიხარდა რაღაცა სურნელია თევზის რაც მოვამზადებ. დღეს გვაქვს მეგობრებო, ძალიან ბევრი მოთხოვნა შემოვიდა, რომ გავაკეთოთ თინუსის სალათი. ფრანგულად ნისუაზი ქვია, ჩვენთან არის უბრალოდ Tinusis Salati არის კლასიკური ფრანგული კერძი, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი და შენ ახლა თევზი გიყვარს სავარაუდოდ. და ამ ყველაფერს მე ვისწავლი და დღეიდან უკვე ჩემს, ესე ვთქვათ, ნუსხაში ერთი კერძით მეტის გაკეთება მეცოდინება. პირველ რიგში გავიაროთ ინგრედიენტები, გვაქვს კარტოფილი, ჩერი პომიდორი, ლიმონი, სალათის ფოთოლი, ხახვი და ნიორი. ძალიან სტანდარტული მარტივი ბოსტნეული, არაფერი რთული არ არის. არის თინუსი, რომელიც არის მთავარი ინგრედიენტი. ეს თინუსი მეგობრებო არის კილის, ანუ კონსერვირებული, შეგიძლიათ არჩიოთ რომელიც თქვენ გიყვართ. მე მიყვარს რომელსაც აქვს ნაკლები კონსერვანტი, ნაკლები მარილის, რაღაცა სუნელების გარეშე, აი რაც უფრო ესეთი ნეიტრალური თინუსი იქნება, მით უფრო შეგიძლიათ მისი манипуляცია და მე შენ შეგიძლიათ თვითონ გემო შეზძინო ამ თევზს კონკრეტულს. ასევე დაგჭირდება კვერცხი, ზეითუნის ზეთი, პილპილი, დოგვი, მარილი, ცოტა დაღერღილი, ცოტა ძმარი და ზეთცხი. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, დავადგათ კარტოფილი, მოსახარშად, კარტოფილი ან შენს დაჭერი. ჩვენ გვინდა ესეთი მრგვალი მედალიონები კარტოფილის, აი პირდაპირ შეგიძლიათ ჩაჭრა, დაახლოებით 1 სანტიმეტრი, 2 სანტიმეტრის სისქის რა. ბოლომდე ხო? ბოლომდე კი. პირდაპირ კანიანად მეგობრებო, არაფერი არ შეგიშინდეთ. ნუ მანამდე გარეცხეთ. მგონი ნორმალურია? კი, მშვენიერი. ეს ხუნწები მაინც და მაინც თუ გიყვართ ხარ შეგიძლიათ ჩადოთ, მე დიდად არ მიყვარს ეს ნაწილი, თან სილამაზის პრეზენტაციისთვის ისინი არ გვინდა, მაგრამ შეგიძლიათ ამ ბულიონში ჩახარშოთ ამაში. და ჩავდოთ წყალში. და მოვხარშოთ. ასევე დავადგათ კვერცხი მოსახარშად. სანამ კარტოფილი იხარშება, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ სალათის დრესინგი. დრესინგი არის соуსი, რომელიც მიდის სალათში, მეგობრებო, ინგლისურად, მაგრამ ქართულად არ გვაქვს ეგეთი სიტყვა. თუ გვაქვს? არ დაგჭირდება ხო ჯერ? ჯერ არ დაგჭირდება. გაფორმება ანუ დრესინგი დაახლოებით. არა. გაფორმება არის დრესინგი არის соуსი ოღონდ სალათის რა. დაგჭირდება ზეითუნის ზეთი. დაახლოებით 50 მილილიტრი ალბათ. ამ დრესინგში მიდის დოგვი დაახლოებით 1 ჩაის კოვზი. ესე სავსე, გემრიელი. ამ შემთხვევაში ქართული მდოგვის გამოყენებას არ ვარჩევ, იმიტომ რომ ჩვენი მდოგვი არის საბჭოთა ეს ძაფრი, ძიმე. ეს არის ამერიკული მდოგვის რაღაც ვარიანტი, გერმანული, ამერიკული ანუ ყვითელ დოგვა. ყვითელი, ცოტა ხომ სუბუქი, დიჟონის მდოგვის მიმართულება, ფრანგებს ეგ აქვს. ცოტა დაღერღილი წიწაკა, ნახევარი მწიკვი, ცხარე. შავი პილპილი. ცოტათი. ასევე მარილი დავუმატოთ. შემდეგი არის ლიმონი. ნუ ლიმონი არის, ეს აძლევს სიმჟავეს. ძალიან სტანდარტული რეცეპტია სხვა შორის. ხო, არაფერი განსაკუთრებული არ არის. ჩავწურავთ. ერთი ერთთან რომ გამოგვივიდეს წვენი და ზეთი შეგვიძლია.
ანუ თუ გვაქვს 70 მილილიტრი ზეთი, შეგვიძლია დავუმატოთ 70 მილილიტრი ლიმნის წვენი. შემდეგი გაჩერება დიდუბე. დიდიბე. ასევე არ დაგვრამით მეც დამასაქმეთ, ორი რაღაცა. აღარ შევიცი ნიურის. ვერ გეხმარები, როგორ არ ნიორს ვარ ჩემს სასწაულად. ნიორია, კაი. ნიორია ჯანმრთელობა. ნიორი არის პროდუქტი, რომელიც აზიურ სამზარეულოში მაგალითად ნიორს ძალიან დიდი ხანი არ გამოიყენებდნენ. იმის გამო რომ სერიოზული ანტისეპტიკია, ძალიან ძლიერი და აქედან გამომდინარე ითვლებოდა როგორც წამალი რა. ჩვენ როგორც არ ვაკეთებთ იმას რაღაცა. ანალგინს რო არ ყრის საჭმელში, ეგრე არ ყრიდნენ ნიორს. ძველად ამბობდნენ რომ მეფეების მხოლოდ მეფეები მიირთმევდნენ რა, ანუ იმდენად. კი. სანამ ესე გამრავლდებოდა. მაგრამ ესე ნიურის გამოყენება ზოგადად ეგეთი მძაფრი პროდუქტების იმიტომ დაიწყეს, რომ წარმოიდგინე ხორცი თევზი ძირითადად ფუჭდებოდა ძალიან მალე. და მაცხოვრები როგორია, ჩაალაგებ. კი, ეს ინახავ? ხო, ადრე არა, გემოს ყავს. ანუ შენ რო ხორცი გაგიფუჭდებოდა, მაგალითად შქმერული არის ზოგადად ეგ კერძი, რომელიც გაფუჭდა ქათამი და ძალიან ბევრი ნიორი ჩადეს იმისთვის, რომ ეს გაფუჭებულის გემო მოეკლა და ნაღები და რაღაცა. ანუ რამხელა ტყუილში გვაცხოვრებენ და. ესე იგი, სადაც ამ რაოდენობაზე 2 კბილი, 3 კბილი ნიორი მე ნიურიანი მიყვარს. მეც მიყვარს. ეგ არის 3 კბილი ნიორი, ჩაუშვათ, გადავკეტოთ. ასე ჩავაბლენდეროთ ჩვენი დრესინგი. დიმო ეს კონკრეტულად თინუსისთვის არის ეს დრესინგი თუ სხვა კერძებისთვისაც დავუშვათ? ეს არის ერთ-ერთი ფრანგული სტანდარტული დრესინგი. შეგიძლიათ გამოიყენოთ რომელ სალატშიც გინდათ, სადაც ამ სალატში შეიძლება, არ ვიცი, ქართულ სალატსაც შეგიძლიათ. და რამდენ ხანს ინახება ეს დავუშვათ მაცივარში? საკმაოდ დიდხანს. ანუ არის მთავარი ხუთი დღე? მეტი, 1 კვირა, 2 კვირა თავისუფლად შეინახება. არაფერი მალფუჭებადი არ არის, როგორც დოგვი გიდევს მაცივარში დიდი ხანი, როგორც ზეთი გიდევს დიდი ხანი. აქაც სიმჟავე ლიმნის კიდევ უფრო ხელს შეუწყობს იმას, რომ შეინახება. ასე რომ და სხვადასხვა კიდევ უფრო დიდი ხანი თუ გიჭირდებათ რაღაცა რომ შეინახოთ, დაუშვათ. ცოტა სოიო соуსი ძალიან უხდება ამ პროცესს რა. შეგიძლიათ ოდნავ დავუმატოთ ნებისმიერ პროდუქტს და ის თვითონ კრავს იქ და ასე რომ ექსპედიციებში რომ მომიწევს წასვლა ტყეში, კი. ტყედ გავარდნა ფირალებივით, შემიძლია წავიღო ეს დრესინგი. ერთი თავისუფლად, ერთი ბოთლით შეგიძლიათ აიღო, მაცივარი დიდად არ ჭირდება, არ გაფუჭდება, არ ამჟავდება. ეგ არის მნიშვნელოვანი. ასე რომ კი, თან წასაღებად 1 კვირა თავისუფლად შეგიძლიათ. შვენიერია. თუ თხელი არის ოდნავ, ეხლა ჩემთვის მაგალითად ოდნავ თხელი არის, შემიძლია დავამატო კიდე ცოტა მდოგვი. ფანტასტიკური სუნია. აბა გასინჯერობები გემოთ. ალბათ გემოთ. ძალიან გემრიელია და რაღაცა. კი, ცოტა ნეიტრალურია, კიდე მარილს. რაღაცა გრილი. დღეიდან ჩემო მეგობრებო. გეპატიჟებით სახლში კვირაში 2 დღე. თინუსის არაჩვეულებრივ სალათზე. კვერცხი მოიხარშებოდა უკვე. ეხლა კვერცხის ერთ-ერთი საიდუმლო რაც არის აუცილებლად უნდა ავიღოთ ჩვენი კვერცხი და დავასხათ ცივი წყალი. ცივ წყალს რო დავასხავთ, ჩვენ უფრო მარტივად გავწვნით ამ კვერცხს. ოდნავ ესეთი თხელი კვერცხი რომ მივიღოთ, გული რო ოდნავ თხელი კონდეს, ჭირდება 8 წუთი, ცოტა მეც თუ გააჩერებთ, იქნება ბოლომდე მოხარშული. ესე იგი, კვერცხი სანამ ცივდება, შეგვიძლია ისევ ჩვენ კარტოფილს მივხედოთ, ესეთ მოიხარშებოდა და ეხლა რომ მოიხარშა, გადავუყაროთ წყალი, უბრალოდ გადავუყაროთ და კარტოფილს ეხლა შევწვალთ. კარგად გააცხელეთ, ცოტა დაგრჩებათ ზეითუნის ზეთი და ამ ზეითუნის ზეთშივე გავაცხელოთ კარგად ზეთი და შევწვალთ. კარტოფილს როგორც წესი არ უკეთებენ ამ სალატს, ან უკეთებენ მოხარშულს, მაგრამ მე მომწონს ეს შემწვარი კარტოფილის დამატება, იმიტომ რომ სხვა რაღაც ფაქტურას გაძლევს, ცოტა საინტერესო გემოს. როცა გაცხელდება ზეთი, პირდაპირ შეგვიძლია შევწვათ კარტოფილი. თხილად იყავით სველი თუ არის, შეიძლება ზეთმა რამე გესროლოს. და ასევე თუ გინდათ მიიღოთ კარგი შემწვარი ზედაპირი და ის, როცა დადებთ ამას ზეთში, ცოტა ხანი არ გაამოძრავოთ საერთოდ და თავისთვის იწვებოდეს გემრიელად ამ ზეთში.
ძალიან მაღალი ცეცხლი არ არის აუცილებელი, ეს საშუალოდან მაღალ ცეცხლამდე შევწოთ. სანამ არ დაინახავთ, რომ ექვევიდან იღებს ამ ყავისფერ კანს და ბატონო. ან კიდე კარგი ინდიკატორია იმისი, რომ შეიწვა ეს შიშხინი სანამ აქტიური არის, ეს იმას ნიშნავს, რომ შიგნით არის კიდე წყალი, რომელიც გამოდის და ეს ქერქიც არ არის შექმნილი და უშვებს ამ წყალს. დაველოდოთ შიშხინი შევწია. შიშხინი რომ ცირდება, ესე იგი უკვე შეიქმნა ქერქი, ეს წყალი აღარ გამოდის და უკვე კარგად შემწვარი არის კარტოფილი. სანამ ეს იწვება, შეგიძლია დამიჭრა ხახვი, ნახევრებად და მე დავჭრი პომიდორებს, ამასაც ნახევრად დავჭრით შუაზე. გადავედით აქტიურ ფაზაში უკვე. ბატონო, უკვე აწყობამდე თითქმის მივედით. ეს ჩერი პომიდორი შეგიძლიათ ჩვეულებრივი პომიდორიც გამოიყენოთ, უბრალოდ ეს ცოტა ტკბილი არის და ამ სალატში მე მომწონს ამის გამოყენება, მაგრამ თუ არ გაქვს სახში ჩერი პომიდორი, შეგიძლიათ ჩვეულებრივიც გამოიყენოთ. სანამ რაღაცეებს ვჭრით, აუცილებლად ყურადღება კარტოფილთან არ შეგვებრაწოს, არ დაგვეწვას. აი, ჩავხედე. ესეთი არა, მოიცვა, ახლა ნახე, ესე დადე და ესე ჩადევი პირდაპირ ბოლომდე. პატარა, რაც შეიძლება წვრილად. აი, მოდი მეც გავაკეთებ და შენც გააკეთე და მიხვდები რას ვაკეთებ. ნახე. თითიც არ მივაყოლოთ. თითი არ მივაყოლოთ, მეგობრებო, თითის ეგ სხვა სალათია. როგორც გქონდათ, მეგობრებო, თუ არ გამოვდით ძალიან ხელი შეგიძლიათ ცოტა სხვა დაჭრათ, ну მე ცოტა ხელი მეჩვენია ხოლმე, იმიტომ რომ ბევრი ხახვი არ მოგდის, მაგრამ არა უშავს. აი ესეთი ქერქი მიიღო ჩვენმა კარტოფილმა. ის შემდეგაც ვაბრუნებთ, ხო? ხო, გადავატრიალოთ და ესეთი მდგომარეობამდე მივიყვანოთ მეორე მხარესაც. ხახმა თავისი გამოიწვია და გეგი მეც გამომიწვია. სენტიმეტალური ცრემლები მომადინა. დესდემონა. დესდემონა. ილოცე გამე, როგორ დილის წინ. სანამ მირზა ცხნის კვერს, მე გადავალ ნელ-ნელა ატყობაზე სალათის. ესე იგი, გვჭირდება ფოთოლი, რომელსაც არ ვჭრით, დაჭრილი სადაც ფოთოლი ყოველთვის რაღაც უცნაურ ფორმებს იღებს. არ ვიცი, რაღაცა უცნაურ ეფექტს ქმნის რა. სალათი უნდა იყოს მხიარული, არა ფორმაში არა გამძლე. სენდვიჩებში შეიძლება ალბათ სალათის დაჭრა, მაგრამ არც ამას არ გირჩევთ, უბრალოდ დახიეთ ხელით, მარტივად იხევა, არ ჭირდება დანის შეხება. ესე იგი, როცა ჩახევთ სალატს, შეგვიძლია დავუმატოთ ხახვი. დიმუ რეკომენდაციას უწევ წითელ ხავს, ხო? კი, ზოგადად უმად თუ იყენებთ ხავს, ჯობია წითელი, არ არის ისეთი მძაფრი. ისეთი უსიამოვნო გემო არ მოყვება, მე მთელი დღე ხახვის გემო არ დაყვება. კი ბატონო. წითელ ხავს ვჭამთ. კარტოფილი შეიწვებოდა უკვე, ასე ვფიქრობ, კი ბატონო. კარტოფილი არის ძალიან კაი. ამ კარტოფილს პირდაპირ შეგიძლიათ როცა შეიწვევა დააყაროთ ცოტა მარილი. და ამ ტაფაშივე დატოვოთ, რომ ტემპერატურასთან ერთად შეიწვევს ეს კარტოფილი ამ მარილსაც. ასე. დავამატეთ ხახვი, დავამატოთ პომიდორიც. ზეთის ხილიც ჩავაყაროთ. ეს ყველაფერი არის გემოვნების სამებ, რამდენი რა გინდათ, რამე თუ დაგაკლდათ, დავუმატეთ. თუ გონიათ რომ ცოტა ბევრია, მოაკელით და ასე თქვენით კრეატიულად მიუდექით საკითხს. ასევე შეგვიძლია უკვე დავუღალოთ თინუსიც. ისევ თქვენი გემოვნებით რამდენი თინუსიც გიყვართ. ამ შემთხვევაში გამოვიყენე დაახლოებით 400 გრამი თინუსი. ეხლა რაც შეეხება ამ დრესინგს, კიდევ ამ დრესინგში ძირითადად უკეთებენ ძმარს. მაგრამ მე არ უქენი რატომ? იმიტომ რომ შეგიძლია გააკონტროლო ეს ძმარი რამდენს უკეთებს სალატში. აი ვიღაცას არ უყვარს ძალიან ხშირია ძალიან საქართველოში, რომ აი არ უყვარს, მე მიყვარს ძმარი, მაგრამ სულ არის კომენტარი, ბევრი ძმარია, ცოტა ძმარია. ასე რომ ეს დრესინგი შეგვიძლია მარტო ლიმნით გავაკეთოთ. დავასხათ ჩვენ სალატს. ესე გემოვნებით. და მე ძმარი ცალკე რა.
როგორ რამდენიც თქვენ გნებავთ, თუგინაც საერთოდ არ დავამატოთ, თუგინაც ცოტა დავამატეთ ძმარეც. ეხლა უკვე ფაქტიურად შეგვიძლია გადავიდეთ სერვირებაზე. აქვე შეგიძლიათ თუ მარილი გქონთ, ცოტა მარილი დავუმატოთ. ეს ყველაფერი გაზაზივოთ. ამეთთან. ასე. და ეხლა უკვე გადმოვიტანოთ თევზზე სალათი. მიმზიდველი სურნელია. მიმზიდველი სურნელი, მიმზიდველი ფერები. უკვე პრეზენტაციისთვის ავიღოთ კარტოფილები. დავალაგოთ, ახლა სხვა ფერს. უკვე დიზაინური ნიჭი უნდა ჩავრთოთ, ხო? კი, ნუ რაღაცა სერვირების საკითხი არის. სხვა შორის სერვირებისთვის ჯობია უფრო თვალს უფრო მოწონს კენტი რიცხვი, ანუ კარტოფილებს თუ უძებს დავუშვათ 5 ან 3 და არა 4, იმიტომ რომ უცნაურად გამოიყურება ხოლმე. და ბოლო შტრიხი არის კვერცხი, კვერცხს გავუჭირთ ასე შუაზე. აი ესეთი გამოგვივიდა, მეგობრებო, თინუსის სალათი. ეხლა დავაგემოვნოთ ჩვენი სალათი, ცოტა ყველაზე კარგი მომენტი. ერთვით გასინდეთ რა ხდება? იქნებ არ ვარგა და ეს ის არ არის და საოცარი სურნელი აქვს. მინდა თამამად თქვა, რომ უგემრიელესია. განსაკუთრებით თევზის მოყვარულებისთვის. აქვს საკმარისი დოგვის გემო, სიმჟავეც და აი მთელი ყველა კომპონენტი ეტყობა ეგრევე ტრადიციული კერძის გემო არის მარტივი. ბევრისთვის მისაღები ძალიან დარწმუნებული ვარ. ძალიან საინტერესო სალათი. ამით მე დაგემშვიდობები დღეს მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა რომ გიყურებთ. გამოგწერეთ Facebook-ზე, Instagram-ზე, სხვა ონლაინ არხებზე. მადლობა სტუმრობისთვის მირზა. მადლობა მოწვევისთვის. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. კარგად იყავით.